Trebulis Minda Georgis Sachelobis Ecclesiis მიმდებარე ტერიტორიაზე მრევლის თხოვნით და ადგილობრივი თვითმართველობის ინიციატივით სკვერის საყრდენი კედლის აღდგენა მოხდება. Მოსამზადებელი სამუშაოები აღნიშნულ ობიექტზე უკვე დაიწყო. 170 სანტიმეტრი სიმაღლის კედელზე ბეტონი 46 მეტრის სიგრძეზე ჩაისხმება. Საყრდენი კედლის აღსადგენად ადგილობრივი ბიუჯეტიდან 3266 ლარი გამოიყო და მისი მოწყობა ადგილობრივი ძალებით მოხდება. Სამუშაოების შესრულებაში კი გამგეობის სხვადასხვა სამსახურებიც ჩაერთვებიან. Მუნიციპალიტეტის გამგებელი რობიზონ გვანეტაძე 11 ნოემბერს სკვერის მიმდებარე ტერიტორიაზე პირადად იმყოფებოდა და იქ მიმდინარე სამუშაოები დაათვალიერა. Ჩვენი ინიციატივა იყო გამგეობის ინიციატივა. Მოვიაზრეთ, რომ ეს აუცილებლად გასაკეთებელია, ეს არის პატივისცემა იმ ადამიანების მიმართ, ვინც აქ იყო ოდესღაც დაკრძალული, მათი საფრთხეების მიმართ პატივისცემა და ჩვენ ვაცხადებთ ამ გალავნის ამოყვანას სახალხო ობიექტად. Ღებულობთ მონაწილეობას თითოეული ჩვენთაგანი შრომის იარაღებით. Შაბათს ვაპირებთ უკვე, რომ პირველი მანქანა ბეტონი ჩავასხათ საძირკველში. Მანამდე მოიწვიეთ, გთხოვეთ კოლეგებს, კონტრაქტორებს, გამოიყვანეთ რაღაც პატარა კონტური უკვე შექმნით, საძირკველი გაჭრილია და აუცილებლად ტკიბულში შემოსვლელ ადამიანს არ უნდა ქონდეს იმის შეგრძნება, რომ ტკიბული მიტოვებულია. Და ტკიბული ნანგრევების ფონზე ჩანს. Და პირველი შთაბეჭდილება, რაც რჩება, ცენტრში რომ შემოდიხართ, პირდაპირ ჩანდა ეს მონგრეული, გავერანებული, მიტოვებული ნაწილი ამ წმინდა ადგილის. Ამიტომ ვაცხადებთ ამას და ვისაც სურვილი აქვს შემოგვერთეს, შემოგვერთება, ვისაც ფიზიკურად შრომის საშუალება აქვს და სურვილი აქვს შემოგვერთეს, შაბათს ვიწყებთ ამ ღონისძიებას და ვისაც მატერიალურად შეუძლიათ დაეხმაროს კიდე რაიმე მასალა მოგვაწოდეს, ყველას ვეძახით, ყველას ვაძლევთ საშუალებას გამოხატოთ თავიანთი პატივისცემა, თავიანთი წმენისადმი პატივისცემა, სულიერებისადმი პატივისცემა და მოხარული ვიქნები თუ ამას ძალიან დროზე დავამთავრებთ.